შიგიდან ეს ნაკლი ეს ცოტა არის რა. ოი, ცოტა კი არა, დეინახე ეს აქედან. გადავცერე ხეში და რა ვიცი ახლა მაინც ჩაჯდაში და უკვე. რა ჩაჯდაში და? ეს ფიც არის შიშები და. ხო. რა ვიცი, სუდაშლია ეგ. ეგ ჯერ გვერდიან გახედე მაგრამ ინახე ახლა. ხო. გადმოსული ეგ წახსოვაზია. ეს რასუკავია? ემა უკვე ეხიცა რასუკავია? გაწყდები ისინი გადმოვარდები და წამოიგოთები. არ შეგვიდე ჩიდებოდა, საწევი მყონეს ოჯახია ეს ხეზანი. საწევი გეკითხები. ვართ მაინში და. ხო. რა ვქნა შვილო? და მერე თანაც ხედულობაში მიიღეთ და ბავშვები ყველგან შვილიშვილები ობლები. ორივე ბავშვებს აპარატები, ეგ სასმენი აპარატები. საღამოთი მოუხსნი აპარატს ბავშვებს, ხო უნდა მეიხსნან აპარატები. აპარატებს მოიხსნიან ბავშვები, როდი ეგვენ გრეს ეს სახლი, ვერ გეიგებენ ესე უნდა გავაღვინძო მე ბებიამ. უწავარ შუაში. რა ვქნა შვილო, ჩვენზე უფრო გაჭირვებული ახლა. დღესდღეობით ამ ქვედა ეთხვიში სახლის მიმართ არავინ არ არის. არა, ჩვენ ზოგადად იმაშობით ამ იმას, ჩვენ არც სოციალური ის არ ვართ, არც ესეთი ისა. ანუ ჭიათურმანგანუმი გვინდა რომ ვაიძულოთ რომ რაღაცეები გააკეთოს იმათ არ აქვს სწორი ხელშეკრულება დადებული მთავრობასთან. ყველაფერზე აქვს პასუხისგებლობა მოხსნილი, არ აკეთებენ აბსოლუტურად არაფერს, არც იმის აღდგენას, რასაც ანგრევენ, რასაც აფუჭებენ, ელემენტარული რომ დახმარება გაუწიონ მოსახლეობას, იმასაც არ აკეთებენ. აღდგენას და იმას რო თავი დავანებოთ. ამის ქვეშ ახლა ყველგან მაღარო გადის, ხო? კიდე მუშაობენ ახლა, მე მგონი კიდე მუშაობენ. ახლა იყო უფრო ვიყო მიან კიდე იქ. კი, გასვლა. კი არ მუშაობ მე კი არა, გუშინ წინა თუ არ გემეგონოს, მაგრამ ზაღლი შვილი იყო წინის გეიქვეიდან. ეფიცები ყველაფერს. იტყუილებიან გეიგა რაღაცას იქა. არ მუშაობენ. არ მუშაობენ, რას არ მუშაობენ რაღაცა? ამომშავებული არის. კი რა მართალი ასე სწორი. მართალია. აა ინგრევ ეს სახლი, იმე ამოდი ახლა. უწევართ მაღლა. ქალი იყო და ბოშია. გავკრასკე, გავარემონტე, გავგიმოგდა. გუშინ წინ და დეიშალა ისე გეიხსნა. რა ვქნა ცხენია, შეხვალში და იმატებს და იმატებს. ადამიანი ხარ საგინა დაწვიება მითხარ. ძალიან გლახ დღეში ვარ შვილო, რა რო იქნება. რა ვქნა. რა მეიქნება.